კლავ დორტმუნდი ეკაელოშვილია ხაზზე. მოგესალმებით ეკა, ჩააღწიე ხომ ჩვენი სტუდიიდან? წახვედი თვითმფრინავით აეროპორტში, წახვედი, ჩაფრინდი დორტმუნდში და ახლა მაქედან გვერდვები. აბა რა ხდება? რა განწყობა? ესე იგი, დავიწყოთ იქიდან, რომ ალბათ დღევანდელის მერე დორტმუნდი ჩვენთვის ძალიან დიდი მშობლიური განცდების და შეგრძნებების ქალაქი გახდება, იმიტომ რომ ჩამოსვლის წამიდან აბსოლუტურად ჩვენი თანამოქალაქეები ნაკრების ფორმებში, დროშებში ძალიან ბევრი ვართ და ძალიან ისეთი აი ძალიან სასიამოვნო და მშობლიური გარემოა. ანტუთას მე ვარ პარკში, სადაც იყო დაგეგმილი ქართული გულშემატკივრების შეკრება. აქამდე ძალიან კარგი ამინდი იყო სამწუხაროდ ზუსტად აი ამ წამს დაიწყო წვიმა, მაგრამ ეს ხელს ვერ შეგვიშლის იმაში, რომ ძალიან ხმაურით მივდეთ სტადიონამდე და დაველოდოთ აი ჭეშმარიტების წამს, როცა დაიწყება ჩვენთვის ძალიან ძალიან მნიშვნელოვანი და ისტორიული მატჩი. მე არ მინდა რომ დასველდე ეკა, წინ სტადიონისკენ უნდა იარო და ჯამრთელი უნდა იყო მომდენო რამდენიმე დღე. მადლობა შენ, მადლობა. მე მგონი ცაც ნიშანს გაძლევთ, რომ იქნება შედეგი დღევანდელ მატჩში. აუცილებლად, აუცილებლად, ჩვენ ვართ საქართველო, დღეს ჩვენი დღეა.